მოგესალმებით, ვიქიდან რომ კონფერენცია ანტალიაში ტარდება უკვე მესამედ, ჩემთვის მესამედ ტარდება, ხოლო ლიკა შენგელიასთვის ეს იყო პირველი კონფერენცია. მოგზაურობა დაიწყო ძალიან კარგად, ფრენა იყო თბილისიდან ანტალიამდე და სასტუმრო არის არაჩვეულებრივი 5 ვარსკვლავიანი. ჩვენ უკვე რომ შევედით ფოეში, ისეთი ლამაზი საფურშეტე მაგიდა იყო, ტკბილეულით, დილით, შამპანიურით და იქვე გვაძლევდნენ ყველას, გვეკითხებოდნენ რომელ ქვეყნიდან ვართ და გვაძლევდნენ მაისურებს, ქუდებს და მეექვსე სართულზე მოგვცეს ძალიან მაგარი ნომერი 2 ადამიანზე. ხედი იყო არაჩვეულებრივი, აივნიდან ძალიან მაგარი ხედი იყო. მეორე დღეს გქონდა ტრენინგები დილის საათებში, შემდეგ როკ საღამო გაიმართა, როკ ფათი. ვიყავით ჩაცმულები როკ სტილში, ძალიან სახალისოდ ჩაიარა. მაგ დროს ფიქრობ იმაზე, რომ აუცილებლად ყველაფერი უნდა გააკეთო, რომ მომავალ წელსაც მიაღწიო, ამაზე ნაკლები არ უნდა გააკეთო. რაც შეეხება თვითონ სასტუმრო მოგახსენეთ, რომ იყო 5 ვარსკვლავიანი, კვება იყო ძალიან მაღალ დონეზე, კოქტეილები, სასმელები, სხვადასხვანაირი, რამოდენიმე აუზი იყო და ხმელთაშუა ზღვა. ამინდი ხელს გვიწყობდა, ყველაფერი იყო შვენიერი, მზიანი. ჩვენ გრძნობდით თქვენ მხარდაჭერას და კომენტარებში, რომ ძალიან უხარიათ, რომ საქართველოდანაც არიან წარმოადგენლები საერთაშორისო სცენაზე. მეორე დღე, როგორც გითხარით, როკ საღამო გაიმართა, შემდეგ დილიდან გქონდა ტრენინგები. ტრენინგები ძალიან საინტერესო თემებზე. ტრენინგების შემდეგ მთელი დღე იყო თავისუფალი. და აი ამ ჩვენ დღეს ვატარებდით, თან ვისვენებდით, თან თქვენ კარგად იცით, როცა ქსელურში მუშაობ, ესე დასვენება ბრჭყალებშია, იმიტომ რომ აუცილებლად სოციალურ ქსელში უნდა იაქტიურო. ლამაზი ფოტო და ვიდეო გადაიღო. ეს ყველაფერი გადასცე ჯგუფს, რომ ჯგუფიც იაქტიუროს, დადოს ლამაზი პოსტები, ვიდეოები. პროდუქტებიც ქონდა ჩვენ იქ წაღებული და პროდუქტების გადაღებაც მოვასწარით. გამომშვიდობისა, თუ შეიძლება ითქვას, 60 არის დედამიწაზე. ძალიან დიდი მადლობა ნინას, ერთ-ერთი რომ ამ კომპანიაში მოხვდი და საშუალება მომეცა ამ ულამაზეს ქვეყანაში და ულამაზეს ადგილას მოვხვედრილიყავი ძალიან დიდ კოლექტივთან ერთად. ყველა ძალიან პოზიტიური იყო, მიუხედავად იმისა, რომ ენობრივი ბარიერი ჰქონდა და ზოგი ინგლისურად საუბრობდა, ზოგი გერმანულად, ზოგი ესტონურად, რა ვიცი, იმდენი ქვეყნის წარმოადგენლები იყო ძალიან ბევრი. მაგრამ ეს ბარიერი არ იყო, ყველა იყო კეთილგანწყობილი, ყველა ხდებოდით ვინ რას ამბობდა, მიუხედავად იმისა არ გვესმოდა. ძალიან მაგარი კომპანიაა და ყველას გისურვებთ, რომ მომავალ წელს მეც ვისურვებ ჩემ თავს და თქვენც გისურვებთ, რომ მოვხდეთ კიდევ ამ ულამაზეს ზეიმზე და ამ ულამაზეს ადგილას. ძალიან კარგი სიახლე არის ის, რომ კომპანიამ შეცვალა თავისი პოლიტიკა. თქვენ იცით, რომ სამოგზაურო პროგრამები აქტიურდებოდა მარგალიტის ორქიდეის დონიდან, ხანდახან ხდებოდა რაღაც გათამაშებები და სამოტივაციო პროგრამების ახალი ვერსიები იყო ხოლმე, მაგრამ ეხლა შეუძლია მოგზაურობის პროგრამაში მონაწილეობა მიიღოს ყველა მსურველმა, ვინც უკვე არის კომპანია FM World-ის ბიზნეს პარტნიორი. ეს ნიშნავს, რომ დაბალ სტატუსიანსაც შეიძლება მიიღოს სამოტივაციო პროგრამაში მონაწილეობა და მომავალში გაემგზავროს კომპანია FM World-ის კონფერენციაზე. მაგალითად, თუ ხარ 9%-ზე, 12%-ზე, თავისუფლად შეგიძლია შეასრულო რაღაც პირობები
და აუცილებლად მოხვდე კონფერენციაზე. ძალიან კარგი სამოტივაციო პროგრამა იქნება, იმიტომ რომ შენ სწორს ამბობ, იქიდან ადამიანი ბრუნდება შეცვლილი, უკვე სხვა გეგმები აქვს, სხვა ხედვა აქვს. მაგალითად, ძალიან ბევრი მომცა ამ კონფერენციებმა პირადად მე ჩემ თავზე ვამბობ, იმიტომ რომ ვნახე, რომ ის ადამიანი არაფრით არ განსხვავდებიან ჩვენგან, შეიძლება ცოტა სხვანაირად რაღაცას აკეთებენ, მაგრამ მთავარი პრინციპი არის ის, რომ არ ჩერდებიან ერთ ადგილას. დღეს არ გამოუვიდათ რაღაცა, ხვალ აგრძელებენ, ხვალ თუ არ გამოუვიდა, ზეგ აგრძელებენ და აუცილებლად შედეგამდე მიდიან. ამ ჩვენ საქმეში მთავარი ის არის, რომ ადამიანი არ უნდა გაჩერდეს რაღაც დროებითი სირთულეების გამო. ეს არის უმთავრესი. მეორე სიახლე, რაც მინდა გითხრათ, არის ის, რომ კომპანიას ემატება ძალიან ბევრი ახალი პროდუქტი. ივნისიდან დაგვემატება 600 ახალი პროდუქტი. ეს იქნება დეკორატიული კოსმეტიკა და სახის მოვლის საშუალებები. რა არის მნიშვნელოვანი, რომ ამ პროდუქციის ფასი შედარებით იქნება უფრო დაბალი, ვიდრე ჩვენ გვაქვს ახლა კომპანია FM-ში. მე მგონი ეს კარგი სიახლეა. ვიქნებით უფრო კონკურენტ უნარიანები სხვა კომპანიებთან შედარებით. მოებისა და ვთქვათ სახის და ტანის მოვლის საშუალებებისა სხვა სეგმენტის დაინტერესდება კიდევ. კი, ერთ სივრცეში იქნება ყველაფერი და ყველა გემოვნების. აი ეს არის მთავარი. კორეული კოსმეტიკაც იქნება, სახის მოვლას შეეხება ეს ყველაფერი.